ეს არის სოფელი ვარდგინეთი, სადაც სულ ცოტა ხნის წინ მიწისძვრის ეპიცენტრი დაფიქსირდა. სოფელი ბორჯომიდან დაახლოებით 6 კილომეტრში მდებარეობს. ადგილობრივები ამბობენ, რომ მსგავსი სიმძლავრის მიწისძვრა სოფელში არ ახსოვთ, დასახლებაში ნგრევა არ ყოფილა, თუმცა დაიბზარა ადგილობრივების სახლები. 4.3 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა ბორჯომში დღეს 13 საათზე დაფიქსირდა. სოფელი ვარდგინეთი, სადაც 50 ოჯახი ცხოვრობს, მიწისძვრის ეპიცენტრი იყო. სოფელში მიწისძვრამ პანიკა გამოიწვია. ადგილობრივები აღწერენ, რომ ჯერ ძლიერი ხმა იყო, შემდეგ კი რყევები დაიწყო. იგრიალა, მაგრამ ასეთი ჯერ არ მინახია. ისეთი მაგარი იყო, რომ გულები დაგვისკდა სულელას, აი ესე შეგვეშინდა. დაზიანდა რამე სახლში. ცოტა ქვები ჩამოწვინდა, ესე პლაშეტკის ქვეშა ქვები ჩამოწვინდა და თეფშები და ისინი ჯიმანშია ჩერა სტეკლონა ალბათ, რომ სუმოინთხლეოდა ის. მაგარი იყო სულო, ასეთი ჯერ არ გამიგონია. ხალხი აყვირდა და გამოიქეცი მე აქვეყა. ის მოვარე და მოვედი და და დაგრე ის არის ცოტა ეს გაბზნა ის გაბზნა ის მიდმული იყო და ის ბავშვები შემიშინდნენ ესენი ეს და სამალათ მორბოდა პატარა მეორე ყავს ის გარეთ გადითმეთქი მიწისძვრა არის და რავი აი ძალიან შეშინებულები ვართ მეზობელთან გონი კედლები დამსკტარა მაგლა მეც აღარ ავსულვარ მაგლა ოთახებში შეშინებულები გარეთ გამოვცივდით. ჯერ წამოვიდა რაღაცა ხმა იყო, საშინელი ხმა იყო გუგუნის, მეკონა რაღაცა გასკდა. მე ეს სახმარს ყება დაიწყო და გამოვედით გარეთ ეზოში. ხო და ასეთი რამე აქ არ მახსოვს. სოფელ ვარდგინეთში საარჩევნო უბანი არ არის. ეს დასახლება ხმას მეზობელ სოფელში აძლევს. შესაბამისად მიწისურამ არჩევნების მიმდინარეობაზე ამ სოფელში გავლენა არ იქონია.